Ropoli საქართველოს ლიდერი გვერდება ახლა ბატონ გიგა მადლობა ჩართვის. ირაკლი კობახიძის ბრიფინგის შეფასება მინდა გთხოვოთ და ზოგადად აი ყოველდღიურობაში პოლიტიკური პროცესების ანალიზი, ანალიზი როგორ შეიძლება რომ რიგით იმაყურებლები და ადამიანები გაყვნენ, იმიტომ რომ გუშინ რაღაცა ერთი თვიყავით მოცული, დღეს ახლა მერობის კანდიდატებით გადაგვატანინეს ყურადღება და რაღაცა სამომავლოებზე საუბრობს ირაკლი კობახიძე. თქვენ რას იგებთ და სხვას რას ურჩევთ რომ ყურადღება მიაქციოს? მადლობა კიდევ ერთხელ ჩართვისთვის. მე მგონი რა თქმა უნდა საინტერესო მოქალაქისთვის ბევრი დეტალი არის საინტერესო, მათ შორის ისიც კი რომელი გვარები დაასახელეს და სად რა თქოს, ესე იგი შეიძლება საინტერესო იყოს, მაგრამ ჩემი თქო შეხედულება დიდი ხანია ასეთია, რომ საერთო ჯამში ჩვენ გვაქვს ორი დიდი გამოწვევა. ერთი არის გარე მტერი პუტინის რუსეთი, რომელიც ჩვენ ფუნდამენტურად ჩვენ დამოუკიდებლობა თავისუფლებას ერჩის, და მეორე არის მათი პირდაპირი ან ირიბი მოკავშირეები ჩვენი ქვეყნის შიგნით. ზოგი ღია პუტინისტური ჯგუფი, ზოგი სასულიერო პირი, ბევრი სამწუხაროდ, ვინც იგივე საქმეს აკეთებს ამ პუტინისტურ ჯგუფებთან ერთად, და ყველაზე უფრო საშიში რაც არის ასეთი გარანტრის პირობებში, ეს არის საკუთარი ქვეყნის რეჟიმი, თავრობა, ივანიშვილი მისი გარემოცვა, რომელიც საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნებისთვის ყველაფერზე სამსვლელია ქვეყნის დამოუკიდებლობის და თავისუფლების შეწირვის ჩათვლით. და დიახ, ჩემი როგორც მოქალაქის, პოლიტიკოსის, ჩვენი პოლიტიკური გუნდის პოზიცია, გნებავთ მოწოდება, არ ვიცი, ის ჭირდება ეს, სიარმენა გამომივიდეს პოლიტიკოს ვიღაცას ზემოდან მოუწოდებთ. არა, უბრალოდ გაზიარება არის ის, რომ პასუხისგებლობიანი პოზიცია, განსაკუთრებით პოლიტიკურად აქტიური მოქალაქეების და პოლიტიკური პარტიების პროდუქტში აქ უნდა იყოს ყველასთვის გასაგები. ეს არ არის ჩვეულებრივი დაპირისპირება, თუნდაც ძალიან ცუდ თავრობასთან, ხო, მეტად ძალიან არ მოგწონს და სწავლა და პრინციპებს შეხება, მაგრამ რაღაცა ნორმალური ჩარჩოშია ეს ყველაფერი, რომ აი, როდესღაც მოუგებ არჩევნებს, მე ისწრება. ეს არის ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე და პრინციპება ერთის ხრივ ამ შანსის ისტორიულის გამოყენებისთვის, რასაც თავისუფალ ერთა ოჯახში დაბრუნება ყია საქართველოს და ნორმალურ თავისუფალ ქვეყნად გახდომა და პუტინის ჩაობიდან გამოხცევა და ყველა მოქალაქისთვის იმ შანსის არსებობა, რაც ამდე ბევრთაობას წარსულს 1921 წლის მერე წარწმეული ქონდა ბედნიერებისკენ სწრაფვის, თავისუფლების, და მეორე მხრივ ცდილობა, რომ ბევრმა თაობამ ისევ დაკარგოს ეს შანსი, თუ ივანიშვილის რეჟიმს გაუვიდა ის, რასაც აკეთებს. ასე დგას საკითხი, ასე უნდა მიუდგეთ და ამისკენ მოუწოდებ ყველას, ვისთვისაც ჩვენ ხმას მნიშვნელობა აქვს და მე იმედი მაქვს, რომ სხვებიც ასე შეხედავენ ამას პოლიტიკურ სპექტრში და საზოგადოების მნიშვნელოვან ნაწილში, და ასეთ შემთხვევაში მაშინ ეს მომავალი საქართველოსი გამოიმარჯვებს ამ ბოროტების მაშხალებზე. კი ბატონო, ბატონო გიგა, საერთაშორისო გამოხმაურებები ამ კვირის კვირის ბოლოა შევაჯამოთ. ბრაზი იყო მთავარი ეპიცენტრი გამოხმაურებებისა. თქვენ თუ ესაუბრებით დიპლომატებს და ეჭვის არ მეპარება რომ ასე არის, ისევე როგორც სხვა პოლიტიკური პარტიები, რას გეუბნებიან, რა დამატებით შეგიძლიათ რომ გვითხრათ? ერთი დიპლომატები და პოლიტიკური მოკავშირეები ჩვენი, ხო, მაგალითად ისეთი როგორც არის ლიტვის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე, გამორჩეული მხარდამჭერი საქართველოსი ტელეარწმების გამავლობაში, ხო, ჯიგისი, რომელიც ცნობილი იყო, კიდევ ერთხელ მინდა გავახსენო ჩვენ მაყურებელს, რომ საინტერესებს, ქართული უცნობის მთავრობის დროს, არა წინა მთავრობის დროს, როცა ის ელჩი იყო ვაშინგტონში, იყო ხუმრობა ესეთ მასზე, რომ რა თქმა უნდა საქართველოს ორი ელჩი ყავს ვაშინგტონში და ერთი განსაკუთრებით ეფექტურიო. ჯიგისე იყო ეს ხუმრობა, იმდენად ჰქონდა მას ხედვა, ეს რაღაცა ის კი არ არის მხოლოდ ალტრუიზმი და რაღაცა, მას ხედვა აქვს, როგორც ჩვენთვის საკვანძო სხვა მეგობრებს საქართველოსი, პრაგმატულიც და მორალურიც, რატოა საქართველოს თავისუფლება, სუვერენიტეტი მნიშვნელოვანი თავისუფალი სამყაროსთვის, მისი სამშობლოსთვის, ლიტვისთვის. ხო, ამიტომ რატომ უყურებს ნიშანდობლივია ირაკლი ყარიბაშვილი გიჟიმანტას რომ ეძახდა მას? კი, რა თქმა უნდა, ხო, ეს ამაზე შეიძლება მე ვწდები, რომ აღარ ხარჯავ დროს, რომ ასეთ რაღაცები გავიხსენო, მაგრამ მე უბრალოდ მგონია, რომ ის შეფასება, რაც გავაკეთეთ, რამხელა საფრთხე არიან ყველა ესენი, ყველა ეს მასხარა, შავრაზმელი მასხარა ივანიშვილის, ვინც დღეს ვისაც ხედავთ პილოგში ყარიბაშვილი, რა თქმა უნდა, რამხელა საფრთხე არიან, ამით ნათქვამია ყველაფერი და მავიწყდება ხოლმე ცალკეული სამარცხვინო ეპიზოდები. მაგრამ რატომ მოიყვანა ჟიგის მაგალითი, ერთ ვისარგებელი შემთხვევით, რომ კიდევ ხუთრა ყველას რა ტიპის მეგობრები ყავს საქართველოს და გჭირდება, და მეორე რომ განსხვავებები არსებობს, ხო, არიან ადამიანები, რომლებიც ჩემი აზრით ადეკვატურად ვერაფასებენ საქართველოს მეგობრები ისინიც თავისუფალ სამყაროდან იმ საფრთხეს, რაც ივანიშვილის რეჟიმი წარმოადგენს, არიან ადამიანები, ვინც უკეთ ხედავს გამოწვევების მასშტაბს, და ეს სამუშაო პროცესია. და თქვენ კითხვაზე პასუხად, თავი რა ვიცი, ნუ თქვა, რაც
რაც შეიტანს გარდატეხას ყველაში და სადაც საკვანძო გახდება დასავლეთის მხარდაჭერა ევროკავშირის შეერთებული შტატების, არის ის მომენტი, როცა ქართული საზოგადოება აჩვენებს თავის მშვიდობიან ძალას. და ამ ძალის დემონსტრირების შანსი, ჩემი აზრით, მორალური ვალდებულება და შესაძლებლობა გვაქვს ოქტომბერში თვითმართლობის არჩევნებზე, რომელიც არ იქნება ჩვეულებრივი და არ არის ჩვეულებრივი თვითმართლობის არჩევნები, თუმცა ცალკე თვითმართლობის არჩევნებს მნიშვნელოვანია. აი მაგაზე უნდა კონცენტრირდეთ ახლა ყველა შემთხვევაში. კი ბატონო, და ბოლოს აუცილებლად მინდა კითხოთ ოპოზიციის გეგმაზე. ვიცით რომ აპირებთ რომ არაერთხელ ცხადია შეიკრიბოთ ამ წინასაარჩევნოთ, ახლა როცა უკვე ქართული ოცნება მერობის კანდიდატებს ასახელებს, მათ შორის ხარაგაულის მერზე მაგალითად გუშინ ფლანგვის დეტექტორმა გამოა ქვეყნა ინფორმაცია რაღაცა ტენდერებში, ცოტა ნეპოტისტურ ჯიგრულ ქართულ კონჩი გარეული საქმეების შესახებ მის ირგვლივ, ცოტა რასაკვირველია ხუმრობით ამბობ. რა უნდა ქნას და როდის ოპოზიციამ, როდის წარადგენთ ოპოზიციამ, ოპოზიციის მნიშვნელოვანი ნაწილმა, ჩემი აზრით, სწორი პირველი ნაბიჯი გააკეთა, ჯობდა უფრო ადრე, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, სწორი პირველი ნაბიჯი გადაიდგა, ეს იყო შეჯერება პირველ ეტაპზე თბილისთან დაკავშირებული ამბების, ევროპის კანდიდატი ნიკა მელია, საქართველოს თავმჯდომარის კანდიდატი ელენა ხოშტარია, ჩვენი გუნდიდან, ევროპული საქართველოს გუნდიდან ამ შეთანხმებულ კანდიდატებს შორის არის სხვა შორის თქვენ ახსენეთ ფლანგვის დეტექტორი და მისი ერთ-ერთი შემქმნელი გიორგი ნონიაშვილი, ჩვენი გუნდის ახალი და მომავალი ლიდერი. ჩვენ ეგ მიმართულება გვაინტერესებს, თორე ივანიშვილის რეჟიმის დამარცხებისას და მის შემდეგ სწორედ მან იქნება სწრაფად აუგიას თავლები გასაწმენდი, იმხელა ტვირთი დაგვიტოვა კორუფციის და ფლანგვის და ბიუროკრატიის სახით ამ რეჟიმმა. ამას დაემატება უახლოეს დღეებში მაჟორიტარულ ოლქებში შეჯერებული სხვადასხვა პარტიის კანდიდატები, ამ მომენტისთვის არიან დროა ევროპული საქართველო ნაციონალური დროობა ზურა ჯაფარიძის გირჩი. ეს უკვე არის დიდი ნაწილი ოპოზიციური სპექტრისა, ანუ ამ მომრჩევლების პროცენტულად რომ დავთვალოთ, თუმცა კარგი იქნება და მე სარგებლობ ამ შემთხვევაშიც, რომ ყველას, ვისაც გაცნობიერებული აქვს რამხელა საფრთხის წინაშე ვართ, უნდა გახდეს ამ კოორდინაციის ნაწილი და უნდა მოხდეს მუდმივად დემონსტრირება იმისი, რომ ეს არის მოდელი იმისი, როგორ შეიძლება კოალიციურად მართვა მომავალში ქვეყნის მრავალფეროვნების სწორედ და არა შერწყმის პარტიების, მაგრამ ურთიერთ პასუხისგებლობით და გონებრივი კომპრომისით. იგივე უნდა მოხდეს და ეს კონსულტაციები მისული არის სწორ, ასე ვთქვათ, მომენტამდე უკვე რეგიონებში, დიდ ქალაქებში და არა მარტო ქალაქებში, საკვანძო რაიონებში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მალე მორჩეს ახლა შემდეგი დღეების განმავლობაში და შემდეგ ყველა მოქალაქესთან, ყველა ის ძალიან გამსხოვდებით ერთმანეთისგან პოლიტიკური შეხედულებით სხვა საკითხში უნდა მივიტანოთ ეს გზავნილი. რა არის ფასი ამ ბრძოლის ახლა, რამხელა დანაკარგს და ზიანს და მსხვერპს პოლიტიკურს და არამარტო პოლიტიკურს, პირდაპირ გაგებითაც მოგვიტანს გახანგრძლივება ივანიშვილის რეჟიმის ძალაუფლებაში ყოფნის და ეს არის გასაღების საზოგადოების და მოქალაქეების აქტიურობასთან ერთად ივანიშვილის რეჟიმის დამარცხების. არანაირი და სულ ბოლოს მოკლედ გითხავთ, ეს ერთი თვე საკმარისი იქნება იმისთვის, რომ ეს ხმა მიიტანოთ ადამიანებამდე? უნდა გამოვიხსენოთ, რაც შეგვიძლია. მან საკითხი ესე დგას, რაც სადაც შეიძლება ყველაფერი უნდა გააკეთო. კი ბატონო. და დანარჩენი გამოკიდებულია მოქალაქეებზეც და არავინ არ უნდა მოთხოვდეს, რატომაც გააკეთეს ეს განაცხადი, რომ ადამიანები არჩენები არ იქნება, არ გვაინტერესებს მიშელის შეთანხმება. ჩვენ რა გვესმოდეს და ამით მორჩები, ამ ტიპის რეჟიმებთან შეთანხმება კი არ არის ფაქტორი ხოლმე, ხო ნახეთ როგორ შეუძლიათ რომ უკიფრად ფეხებზე დაიკიდოს და ამით ძალის დემონსტრება წადო. აი არჩევნების შედეგი იმხელა უპირატესობით გამარჯობა საკვანძო ქალაქებში, თბილისის შაფრულ და რაიონებში, რომ მანიპულირებების, ძალადობის და დაშინების ფაქტორები აღარ იყოს, აი ეგ იქნება ის ძალის დემონსტრირება, რომელიც აიძულებს ადამიანთა არჩევნებს და მეორე ხელისუფლების დათმობას. მადლობა თქვენ. უღმეს მადლობა. გიგა ბოკერია, ევროპული საქართველოს ლიდერი, საუბრობდა ჩვენს ეთერში მეტროები.